ვლადიმე სულაძე და მისი ოჯახი ესმა თავუა რომ გაივიდა აქ მეზობლის კაცი იმას აუცილებლად შემოიპარა რაღაცნაირად ასე მომება თავი ეხლა რატომ შინ მომიჩინეთ უკვე აზრი აღარ აქვს ისინი აღარ არიან და ავდექი და ჩამო ბევრმა ადამიანმა გამოიჩინა ინტერესი და პირველი ვინც ეს ტრასა პირველია მიაღწია ბევრს, ვიდრე ბევრს შეუძლია, მაგრამ მაქსიმალები და რაც კი შეიძლება 55 ცენტიმეტრს აღწევს. წიგნში არის შეგროვილი 50 გურული პერსონაჟის ამბავი. იქ არაფერი შესწორებული და შელამაზებული არ არის, ეს არის ამბები, რასაც თვითონ ყვებიან ჩემი მეზობლები, ნათესავები, მასწავლებლები, გამორჩეული გურულები. პრინციპი ამ ადამიანების შერჩევის არის ის, რომ არანაირი პრინციპი არ ყოფილა. უბრალოდ ადამიანები მათ ცხოვრებაზე გვიყვებიან და როგორც ეთნოგრაფები ახასიათებენ და ამბობენ, ეს წიგნი ყვება ძველი გურიის ცხოვრების შესახებ. ადამიანების დამოკიდებულების, ადამიანების სიყვარულის, ადამიანების ერთმანეთთან ურთიერთობების შესახებ, მათ რწმენა წარმოდგენებზე, მათ სურვილებზე, მათ ემოციებზე, მათ სიხარულზე. და როგორც მეუბნებიან, ეს მნიშვნელოვანი შენაკრებია, მნიშვნელოვანი ინფორმაცია, რომელიც შეიძლება დღეს იმდენად არა, მაგრამ ცოტა მერე კიდევ უფრო დაფასდება და ბევრი ადამიანი ამისთვის მადლიერებას მეუბნება და მე ვიჯერებ ასე გულწრფელად და მგონია, რომ კარგი ამბავი გამოვიდა. როგორც დღეს თქვენ წარდგენაზე, იშვიათად ხდება ასე, როცა წიგნის პერსონაჟები ესწრებიან წარდგენას. ეს მათი ამბავია, ეს მათი მონათხრობია. მე უბრალოდ ამისი გამტარი ვარ, მიმღები და შემდეგ ფურცელზე გადამტანი. ზურა შევარნაძეს ყველა იცნობს როგორც კარგ მებაღეს, მშრომელ ადამიანს და თავისი საქმის პროფესიონალს, მაგრამ ჩვენ დღეს ამაყები ვართ ის წარმოვაჩინოთ სხვა კუთხითაც და ეს მიმართულება არის კულტურის სამინისტროს ერთ-ერთი პრიორიტეტი, კერძოდ ეთნოგრაფია. ჩვენ დაუკავშირდით ბატონ ზურას, როდესაც ვნახეთ, რომ მას ჰქონდა შეგროვილი უნიკალური მასალა, ჩანაწერები ხანდაზმული გურულებისა, რომლებიც გურულ დიალექტზე ყვებიან თავიანთ განვლილ ცხოვრებას. და მე პირადად, როდესაც ამ მასალას ჩავხედე, მივხვდი, რომ ეს არის ის ენა, ის ტერმინები, ის გამოცდილება, რომელიც თუ არ გამოვეცით, თუ არ შევინახეთ და ამ ფორმით არ დავაფიქსირეთ, როგორც წიგნი და დოკუმენტი შეიძლება გაქრეს. როდესაც მას დაუკავშირდით, მან თანხმობა გამოხატა და უფრო მეტიც, დღეს ფიქრობთ, რომ ჩვენ ღორჯომის ხეობაშიც ის უნიკალური მასალა, რომელიც ბატონ ზურას უკვე აქვს შეგროვებული და ქალბატონ ეთერ თათარაიძესთან ერთად ამუშავებს, ისიც გამოვცეთ და ამით შეიქმნება უკვე მეორე წიგნი. მადლობას ვუხდი ყველას, ვინც ამ წიგნის გამოცემაში დაგვეხმარა, ვულოცავ ავტორს, ბატონ ზურაბს, ქალბატონ ეთერს და ყველა იმ ადამიანს, ვინც ამ წიგნის შექმნაში და დიზაინში მიიღო მონაწილეობა.